ირმისა. იყო და არა იყო რა. ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. იყო ერთი ბერიკაცი. ეს ბერიკაცი უშვილოდ დაბერებულიყო. ისიც და მისი ცოლიც სულ იმას ევედრებოდნენ ღმერთს, რომ მათთვის შვილი მიეცა. გავიდა ხანი და მიეცათ შვილი, მაგრამ უბედური ბერიკაცი მოკვდა. ცოლს მწუხარებით რძე დააკლდა და ბავშვის რჩენა არ შეეძლო. ბავშვი ერთ კოჭლ ირემს მიაბარა და სთხოვა, შენ გამიზარდეო. ბავშვი მიეჩვია ირემს. ტყეში თან დასდევდა და როცა მოუნდებოდა ძუძუს სწოვდა. იმარე მარეში, სადაც ეს ირემი ცხოვრობდა, ხშირად დადიოდა სანადიროდ მეფის შვილი. ერთხელ ნახა ბავშვი ირემს რომ დასდევდა. მეფიშვილმა დაანება ნადირობას თავი და გასწია შინისკენ. სახლში რომ მივიდა, მამამ ჰკითხა. შვილო, რატომ არ ინადირე? შვილმა არ უპასუხა. მხოლოდ სთხოვა 70 ფუთი ჯაჭვი მიეცა და ჯაჭვის მსროლელი 120 კაცი გაეყოლებინა. შეუსრულა მამამ თხოვნა. უშოვა ჯაჭვიცა და კაცებიც. წავიდნენ სანადიროდ. ხელმწიფის შვილი ტყეში რომ მივიდა. ეძება ბავშვი და როცა იპოვა, თავის კაცებს უბრძანა დაეჭირათ. ესროლეს ქამანდი და შემოახვიეს ბავშვს, მაგრამ ბავშვმა გაიწია. ჯაჭვი გაწყვიტა და გაიქცა. გაწყვეტილი ჯაჭვი კაცებს მოხვდა და მეფის შვილის მეტი ყველანი დაიხოცნენ. ხელმწიფის შვილი შინ რომ მივიდა, მამას მოახსენა. ერთი სურვილი მაქვს და თუ არ ავისრულე, თავს მოვიკლავ. მამამ უთხრა. შვილო, რა არის მაგის თანა, თავს რომ იკლავ? მითხარი, იქნებ და გეხმარო. შვილმა მიუგო. ერთი პატარა ბავშვი ვნახე ტყეში, კოჭლ ირემს დასდევდა და ვერ დავიჭირე. მამამ კიდევ გაატანა რამდენიმე ფუთი ჯაჭვი და კაცებიც გააყოლა, მაგრამ ბიჭი ვერც ახლა დაიჭირეს. ხალხი დახოცა, ჯაჭვი გაწყვიტა და გაიქცა. ბოლოს, როგორც იქნა, დაიჭირეს და მოიყვანეს სასახლეში. ბიჭს ირემით თან მოჰყვა. ბავშვი შიშველი იყო და ლაპარაკი არ იცოდა. ხელმწიფის შვილმა ამ ბავშვს ოთახი მისცა. როცა მოშივდებოდა, ძირს ჩამოვიდოდა, ირემთან მივიდოდა და ძუძუს მოწოვდა. ხელმწიფის შვილმა იფიქრა, ტანსაცმლის ჩაცმაც უნდა ვასწავლო და ადამიანურად ჭამაცო. სადილობისას და ვახშმობისას შედიოდა მასთან. გაშლიდა სუფრას, მოიტანდა საჭმელს, ხელპირს დაიბანდა და დაჯდებოდა პური საჭმელად. ასე მოდიოდა ხოლმე ახალ-ახალ ტანისამოს ჩაცმული. ბავშვმა დაიმახსოვრა და ისე მოიქცა, როგორც მეფის შვილი. ადგებოდა, ჩაიცვამდა, კანკალით დაიბანდა პირს და დაჯდებოდა პურის საჭმელად. მეფის შვილმა რომ დაინახა, სიხარულით შევარდა ოთახში და მამა შეატყობინა ეს ამბავი. მამამ უთხრა. შემოიყვანე სასახლეში და ჩვენთან იცხოვროს. ბიჭი ჯერ ვერ ლაპარაკობდა, მაგრამ მათთან ცხოვრებამ ლაპარაკიც ასწავლა და კიდეც შეეჩვია მეფის სახლეულს. ხელმწიფის შვილთან ერთად სანადიროდაც დადიოდა, მაგრამ ირმისა უფრო ღონიერი იყო. ისარს ზევით რომ აისროდა და მიწაზე ჩამოვარდნილი დაესვებოდა, მისი ამოძრობა ხელმწიფის შვილს არ შეეძლო. ირმისა კი ადვილად ამოაძრობდა ხოლმე. ერთხელ ხელმწიფე სხვაგან წაბრძანდა. ირმისას გასაღები ჩააბარა და უბრძანა. ჩემმა შვილმა თუ გამოიღვიძოს და გითხრას, დამატარე ოთახებიო, 11 ოთახი აჩვენე, მე-12-ში არ შეიყვანო, არ დამღუპო. წავიდა მეფე, გაიღვიძა ხელმწიფის შვილმა. ადგა და უთხრა ირმისას. ოთახები მაჩვენე. ირმისა დათანხმდა, მხოლოდ მე-12-ში არ შეიყვანა, მანდ არაფერი გესაქმებაო. ხელმწიფის შვილმა იშიშვლა სატევარი და უთხრა. თუ არ გააღებ, შენც მოვკლავ და თავსაც მოვიკლავ. ადგა ირმისა და გააღო. გააღო თუ არა, დაინახეს კედელზე ერთი საოცარი ქალის სურათი ეკიდა. ქალი რომ დაინახა, ხელმწიფის შვილს მაშინვე გულში ჩაუვარდა და ცოცხალ მკვდარი დაეცა. ირმისამ წამოაყენა, დააწვინა ოთახში და უთხრა. მე მოგგვრი იმ ქალს, ოღონდ მამაშენმა წასვლის ნება მომცეს. ხელმწიფემ ნება დართო და ორივენი წავიდნენ. იარეს დიდხანს, წელიწადი დაჰყვეს გზაში, ბოლოს მიაღწიეს ერთი ზღვის პირას. ნაპირზე ერთი ძირი ვაშლის ხე იდგა, ზედ ვაშლები ესხა. ირმისამ უთხრა ხელმწიფის შვილს. აბა მოდი, ჩამოაგდე ვაშლი. ხელმწიფის შვილმა ვერ შეძლო. მაშინ ირმისამ ხეს მუშტი დაჰკრა, ჩამოყარა ვაშლები და დასხდნენ საჭმელად. უცებ ზღვიდან ერთი დევი ამოვიდა და აყვირდა. ვინ არის რომ პაპა ჩემის დარგულ ვაშლს აჭამს? ახლავე გადავყლაპავ. ირმისამ უპასუხა. აქ მოდი და საკადრის მოგახსენებ. მივიდა თუ არა დევი, ჰკრა ირმისამ მუშტი და მოკლა. წყლიდან ახლა მეორე დევი ამოვიდა.
ისიც იმას ამბობდა, რასაც პირველი. ირმისამ ესეც მოკლა. მესამე დევი სხვაგან ყოფილა და რომ მოვიდა იმანაც ყვირილი მორთო. ირმისამ შესძახა. მოდი, შენი ამხანაგები აქ არიან და ნახე. მოვიდა თუ არა, ეცა ირმისა და დაიწყეს ჭიდაობა. დიდხანს იჭიდავეს. როგორც იყო ირმისამ სძლია და მოკლა დევი. ადგა, ჩამოყარა ვაშლები, ზოგი უბეში ჩაიწყო და ზოგიც ხელში დაიჭირა. ორი ცალი ხელმწიფი შვილს მისცა და გაუდგნენ ისევ თავიანთ გზას. დიდხანს იარეს და ბოლოს მივიდნენ ერთი დევის სახლში. ნახეს ორი დევის ქალი. ყმაწვილებო, გირჩევთ ახლავე წახვიდეთ, თორემ დევები მოვლენ და შეგჭამენ. უთხრეს ქალებმა. არ დაუჯერა ირმისამ და დაჯდა ჭრდილში. ამოიღეს ვაშლები და დაიწყეს ჭამა. როცა ისინი ვაშლს შეექცეოდნენ, მოვიდა სამი ძმა დევი. ვინ ხართ და რა სულიერი ხართ? ჩვენს სახლში მოსულ ხართ და ჭრდილში დამჯდარ ხართ. კითხა ერთმა დევმა. ირმისამ მიუგო. მოდი და გეტყვი. დევი მივიდა თუ არა, ირმისა ეცა, წააქცია და ზედ მუხლით შედგა. მოვიდა მეორე დევი. ესეც წააქცია ირმისამ და ერთი მეორეზე დააწვინა. მოვიდა მესამე დევი და დაიღრიალა. ვინ არის იმისთანა, რომ ჩემი ძმები ერთმანეთზე დააწვინა და მოკლას უპირებს? მოვიდეს დამენახოს, რომ აქვე გავათავო. ირმისამ უთხრა. მოდი აქ და მე გეტყვი, ვინცა ვარ. მოვიდა დევი და დაუწყო მუშტის ქნევა. სტაცა ირმისამ ხელი, წააქცია. სამივე ძმა ერთმანეთზე დააწვინა და უთხრა. მოკლათ თუ არა? დევები შეეხვეწნენ. დღეიდან ჩვენც თქვენი ძმები ვიქნებით და თქვენც ჩვენი ძმები იყავით. აუშვა ირმისამ დევები და შევიდნენ სახლში. დევებმა მასპინძლობა გაუმართეს ხელმწიფის შვილსა და ირმისას. გამოგკითხეს, სად მიდიოდნენ და ურჩიეს, რა გზით უნდა წასულიყვნენ ქალთან. აქეთ გზით თუ წახვალთ, 30 დღეს მოუნდებით, მაგრამ უშიშრად მიხვალთ. მეორე გზით თუ წახვალთ, 10 დღეში მიხვალთ, მაგრამ ძალიან ღონიერი დევები შემოგხვდებიან და შეგჭამენ. თუ ამ დევებს გადაურჩით, მერმე მიხვალთ იმ ქალთან. როცა დაღამდება, ლოგინს დაკიკებთ, საჭმელს გაჭმევთ და დაგაწვენთ. სწორედ მაშინ, როცა იმ ქალს შენთან მოპარვა მოუნდება, ჩვენ აქედან მაშხალას ვისვრით. თუ ის ქალი მოგეპარა და თითზე ბეჭედი ისე გაგიკეთა, რომ ვერ გაგეღვიძა, უსათუოდ მოგკლავს. ამიტომ ვახშმის შემდეგ არ დაიძინოთ. ჩვენ უთუოდ მაშხალას ვისვრით და ის ქალი მაშინ დაიჭირეთ. ირმისამ და მეფიშვილმა მადლობა გადაუხადეს დაძმობილებულ დევებს და გაუდგნენ 10 დღის სავალ გზას. დიდხანს იარეს და მივიდნენ ერთი დევის სახლში. ხედავენ, წევს დევი და ტყვედ მოყვანილი ქალი ბუზებს უგერიებს. დაინახა თუ არა ყმაწვილები, ქალმა უთხრა. აქედან ჩქარა წადით, თორემ როცა დევი გაიღვიძებს, მეც შემჭამს და თქვენს. ირმისამ უთხრა. შენ აქ ჩამოდი და მე ვიცი, რასაც ვიზამ. ქალმა მიუგო. ბუზები დაეხვევა, გამოიღვიძებს და დაგხოცავს. ირმისამ უთხრა. აქ ჩამოდი, აქა. ჩამოვიდა ქალი, გამოეღვიძა დევს და შეჰყვირა. ვინ წამართვა ჩემი საკბილო? ირმისამ ქვემოდან დაუძახა. მე გახლავარ. აბა ჩამოდი და დამენახვე. გაბრაზებული დევი ჩამოვიდა და შეება ირმისას. დაიწყეს ბრძოლა. დიდი ხნის შემდეგ ირმისამ სძლია და მოკლა დევი. წაიყვანა ქალი და ჩააბარა იმ სამ დევს, როგორც თავიანთი და. წამოვიდნენ ისევ, დიდხანს იარეს და მიადგნენ ერთ სასახლეს. ნახეს, რომ დევებს ქორწილი გაუმართავთ. შევიდნენ ეზოში. დაინახა თუ არა დევების უფროსმა, ჩამოგზავნა ერთი დევის სტუმრების ვინაობის შესატყობად. შეიტყვეს, რომ სხვა რჯულისანი იყვნენ და ჩამოგზავნა ხელმეორედ, დაახოცეთ ეს კაცები, ჩვენთან თუ არ ამოვიდნენო. მაგრამ ირმისამ ეს დევი უცებ მოკლა. როცა შეიტყვეს დევი მოკლესო, ჩამოგზავნეს სხვა დევი. ირმისამ ისიც მოკლა. ასე დახოცა ყველა. ჯერი უფროს დევზე მიდგა. ჩამოვიდა თუ არა უფროსი დევი, მაშინვე ეძგერა ირმისას. დაიწყეს ჭიდაობა. დიდხანს იჭიდავეს. დევმა მოიქნია ირმისა და მუხლებამდე ჩასვა მიწაში. მერე ირმისამ მოიქნია დევი და მიწაში წელამდე ჩასვა. ბოლოს მაინც ირმისამ აჯობა. ჩასვა მიწაში თავებამდე და მერე ხელი მიყო ამ თავების მოჭრას. დევი 100 თავიანი იყო. მოჭრა ირმისამ 99 თავი და უთხრა. რომელი გირჩევნია?
სიკვდილი თუ სიცოცხლე? დევმა მიუგო. სიცოცხლე მირჩევნია, ოღონდ ამიშვიდა ჩემი საცხოვრებელი შენთვის მომიცია. გაათავისუფლა ირმისამ დევი, მაგრამ როცა მიწიდან ამოვიდა, ისევ ჩხუბი დაუწყო. ისევ ირმისამ სძლია. მაშინ დევმა უთხრა. ცადა ღმერთი ზევით და მიწა და წყალი ქვევით თავდებად გქონდეს. ოღონდ ამიშვიდა, ჩემს ღონეს მეფიშვილს მივცემ. აუშვა ირმისამ, დაუტოვა მეფიშვილი და თვითონ წავიდა. წასვლისას დევს უთხრა. ამას ყველა შენი ხერხი და ღონე ასწავლე, თორემ როცა გამოვივლი მოგკლავ. წავიდა ირმისა. ბევრი იარა და ბოლოს იმ ქალთან მივიდა, რომელსაც ეძებდნენ. საღამო იყო. ქალმა ავახშმა, დაუგო ლოგინი და დააწვინა. 1 საათი რომ გავიდა, მივიდა ის ქალი, აიღო ბეჭედი და სცადა ვაჟისთვის თითზე წამოეცვა. მაშინ სამმა დევმა მაშხალა ესროლა. სტაცა უცებ ირმისამ ამ ქალს თითში ხელი. ქალმა უთხრა მე შენი ბედი ვყოფილ ვარ. და ბეჭედი თითზე გაიკეთა. ირმისამ მიუგო. ჩემთვის კი არა, ჩემი ძმისთვის მიდიხარ. გულში ჩაუვარდი და იმასთან უნდა მიგიყვანო. დილა რომ გათენდა, ქალმა დევების ქალაქში ბრძანება გასცა, ყველას თითო ხელი ძვირფასი ქვეშაგებით ზღვნად მოეტანა. სხვა რჯულის კაცზე ვთხოვდებიო. ყველა მიუტანა. მეორე დღე რომ გათენდა, დევები ირმისასთან მოგროვდნენ და ქალი თავისი მზითევით წამოიყვანეს მეფიშვილთან. მაშინ მეფიშვილი ისევ დევის სახლში იყო ხერხისა და ღონის სასწავლებლად. დევიშვილთან რომ მივიდნენ, ნახეს რომ ნაცარში იჯდა და ღონე კი არ მომატებოდა, რაც ჰქონდა ისიც წართმეოდა. მივიდა ირმისა დევთან და უთხრა. ეს რა არის? რატომ პირობა არა ასრულე? დევმა მაშინვე მისცა მეფიშვილს თავისი ღონე. ირმისამ მოკლა დევი, იმისი ქონება მთლიანად წამოიღო და ყველა ერთად წამოვიდა. იმ სამ ძმა დევთან რომ მოვიდნენ, გამართეს ქორწილი. 3 დღეს აქ დარჩნენ, მერე წამოვიდნენ. დიდხანს იარეს და მივიდნენ ვაშლის ხესთან, ზღვის ნაპირას რომ იდგა. იმ ღამეს იქ იყვნენ დევები, მეფიშვილი, ირმისა და 5 ქალი. 3 ქალი, 3 ძმა დევის და იყო. ერთიც ის, რომელიც დევს წაართვა, მეხუთეც მეფის შვილის ცოლი. იმ ღამეს ყველანი დაწვნენ და დაეძინათ. ირმისასაც მიეძინა. ამ დროს მოფრინდა ერთი რაღაცა ცხოველი და მეფის შვილის ცოლი ჰაერში აიტაცა. ირმისა უცებ წამოხდა. გააღვიძა ამ ხანაგები და უთხრა. ხომ ხედავთ რომ დევმა მეფიშვილის ცოლი წაიყვანა? მეფიშვილს ეწყინა, მაგრამ რას იზამდა? ირმისამ დევებს უთხრა. თქვენ აქ იყავით, სანამ არ დავბრუნდები, თორემ ყველას დაგხოცავთ. დევები დათანხმდნენ და იქ დარჩნენ. ირმისა და მეფიშვილი კი წამოვიდნენ. დიდხანს იარეს და მივიდნენ ერთი დევის სახლში. დევი სანადიროდ იყო წასული. მოტაცებული ქალი ეზოში დასეირნობდა. ირმისა და მეფიშვილი რომ დაინახა, ძალიან გაუხარდა. გადაეხვია ორივეს, მერე გააფრთხილა. ახლავე წადით, თორემ მოვა ჩემი დევი ქმარი და შეგჭამთ. ერთ რამეს გთხოვ, დევი რომ მოვა გამიგე თავის სულს რაში ინახავს და ჩვენზე ნუიდარდებ. უთხრა ირმისამ ქალს. კარგი. უთხრა ქალმა და ადგილი დათქვეს, სადაც 1 თვის შემდეგ უნდა შეხვედროდნენ ერთმანეთს. წავიდნენ ირმისა და მეფიშვილი და დადგნენ ერთ გამოქვაბულში. დაბრუნდა დევის სახლში და თავის ცოლს კითხა. არავინ მოსულა? იმან უპასუხა. არა, არავინ მოსულა. 1 კვირის შემდეგ ცოლმა დევს უთხრა. მითხარი, შენი სული სად არის? დევმა კითხა. რაში გაინტერესებს? ცოლმა უპასუხა. როგორ არ მაინტერესებს, რამეს შევწირავ, რომ შენც ცხონდე და ჩემთვისაც კარგი იყოს. დევმა უთხრა. ჩემი სული ამ სვეტშია. ქალმა ის სვეტი ისე შეღება, რომ იმის შეხედვას არაფერი სჯობდა. დევმა რომ ეს ნახა უთხრა. მოგატყუე, ჩემი სული ამ კატაშია. ცოლმა კატა ისე გაალამაზა, მეტი არ შეიძლებოდა. ლამაზი ტანის ამოსი შეუკერა და მორთო. დევმა ეს რომ ნახა, უფრო მოუწონა და უთხრა. ჩემი სული 900 იქით არის. ერთ ხეზე 9-თავიანი დევია ჩამოკიდებული. იმას შიგნით ირემი უზის. ირემში შველია, შველში კურდღელი, კურდღელში არის ბაჭია. ბაჭიაში კოლოფი და იმ კოლოფში 3 მერცხალი. 2 მერცხალი ჩემი თვალებია და 1 ჩემი სულია. გაეხარდა ქალს რომ ყველაფერი შეიტყო. მეორე დღეს უნდა მოსულიყვნენ მეფიშვილი და ირმისა. როგორც კი მოვიდნენ,
ქალმა ყველაფერი უამბო მათ, რაც დევისაგან გაიგონა. იმათ წასვლა დააპირეს, მაგრამ ქალმა უთხრა. თავი დაანებეთ, ის დევი, რომელიც ხეზია ჩამოკიდებული, ადამიანის სუნს თუ იკრავს, დიდ მანძილზე მიიზიდავს და შეჭამს. ირმისამ უთხრა. ნუ გეშინია, რამეს მოვახერხებ და ხელში ჩავიგდებ. წავიდნენ ირმისა და მეფიშვილი. დიდხანს იარეს, 9 მთა გადაიარეს. მიადგნენ ერთ მთას, მიუახლოვდნენ თუ არა, მეფიშვილს დევის შუქმა თვალი მოსჭრა და აკანკალდა, მაგრამ ირმისამ დაიმაგრა. კიდევ რომ მიუახლოვდნენ, ძლიერმა შუქმა ორივენი უკან გამოაგდო, მაგრამ როგორც იყო, ირმისამ გაჭრა თოკი და დაკიდებული დევი ძირს ჩამოვარდა. მოჭრა დევს ირმისამ 9 თავი, გაჭრა შუაზე, ამოიყვანა ირემი, ისიც გაჭრა, ამოიყვანა შველი, ისიც გაჭრა, ამოხტა მუცლიდან კურდღელი, სტაცა ხელი კურდღელს და გაჭრა, შიგნახა ბაჭია, ისიც გაჭრა და ამოიღო კოლოფი. ამ დროს დევი ავად გახდა. ირმისამ გახსნა კოლოფი, ამოიყვანა ერთი მერცხალი და მოკლა. მაშინ დევი ცალი თვალით დაბრმავდა. წამოვიდა ირმისა, მივიდა დევთან და უთხრა. ეს ქალი რომ წამოიყვანე, ეგ იმიტომ მოგივიდა. მაშინ დევმა თქვა. ქალს რომ კაცი ენდოს, ქვეყანას დააქცევინებს. ირმისამ ამოიყვანა კოლოფიდან მეორე მერცხალი და ისიც მოკლა. დევი ორივე თვალით დაბრმავდა. წამოიყვანეს ქალი და მოვიდნენ იმ ვაშლის ძირში. აქ დახვდათ სამივე დევი. იმ ღამეს იქ დარჩნენ, მაგრამ ირმისას არ დასწინებია, რადგან ეშინოდა, კიდევ არავინ წამართვას ქალიო. შუაღამისას მოვიდა 3 ქაჯი. შემოსხდნენ ვაშლის წვეროზე და დაიწყეს ლაპარაკი. ერთმა თქვა. რა ბედი მივცე და ამ ცოლ-ქმარს? მეორემ თქვა. ის ბედი მივცეთ, რომ როგორც კი სიძე ეზოში შევიდეს და ცხენი გამოათამაშოს, ცხენიდან გადმოვარდეს და მოკვდეს. მესამემ კი თქვა. თუ ამას გადარჩეს, ხელმწიფის ცოლმა ოქროს სარტყელი და ოქროს ფეხსაცმელი მოართვას და მაშინ სარტყელი გველად გადაიქცეს და ქალი შეჭამოს. და თუ ამას გადარჩეს, ფეხსაცმელმა ფეხი მოსტეხოს. პირველმა კიდევ თქვა. თუ ამასაც გადარჩეს, ღამე გველეშაპი მოვიდეს და ორივე ჩანთქას. თუ ამას ვინმე ყურს უგდებდეს და გააცხადოს, ქვად იქცეს. ამას ყურს უგდებდა ირმისა, მაგრამ არავის უთხრა. მეორე დღეს შინ წამოვიდნენ. როგორც კი ეზოში შევიდნენ, მეფიშვილმა გადაჰკრა ცხენს მათრახი და უნდოდა გაეთამაშებინა, მაგრამ ირმისამ არ გაუშვა და ცხენს აღვირი დაუჭირა. ყველანი ცხენებიდან ჩამოხდნენ. გამოეგებდნენ ხელმწიფე და იმისი ცოლი. დედოფალმა რძალს ოქროს სარტყელი და ფეხსაცმელი მიართვა, მაგრამ ირმისამ გამოართვა დაამტვრია და გადაყარა. ამას ყველაფერს გადარჩნენ, მაგრამ ის ღამე მაინც საშიში იყო. ირმისამ იმ ღამეს არ დაიძინა. სადაც ცოლ-ქმარი იწვა, იმ ოთახს დარაჯობდა. შუაღამისას გველეშაპი მოვიდა. ირმისამ მოკლა, გამოიტანა, ერთ სახლში შეიტანა და იქ დააგდო. თვითონ დაწვა და დაიძინა. როცა ადგა, ეს სახლი გარედან შელესა, შიგნით რომ ვერავინ შესულიყო. გაიმართა ქორწილი. 3 დღე და ღამე იქეიფეს სტუმრებმა და მასპინძლებმა. ქორწილის შემდეგ დევები წავიდნენ თავიანთ სახლში. ერთხელ დღესასწაულზე ხელმწიფე და მისი შვილი სალოცავად წავიდნენ. მაშინ დედოფალმა და რძალმა ირმისას გამოკითხვა დაუწყეს. რატომ არ მიეცინება მეფიშვილს ცხენი გაეთამაშებინა, ანის ოქროს სარტყელი და ფეხსაცმელი რა დაამტვრიე და გადაყარეო. ირმისამ არაფერი უთხრა, ხოლო სთხოვა დამიხსენითო. დიდხანს ეხვეწნენ და ბოლოს ირმისამ უთხრა. ჩემი სიკვდილი გდომებიათ და აი, გეტყვით. ირმისამ ყველაფერი უამბო, რაც ქაჯებმა ილაპარაკეს და როგორც კი ყველაფერს მოყვა, მაშინვე ქვად იქცა. დაიწყეს ტირილი დედამთილმა და რძალმა. ადგა რძალი და გაიქცა მკითხავთან. მივიდა და შეეხვეწა. მირჩიე რამე, გაქვავებულ კაცს რა ვუშველო? მკითხავმა უთხრა. შენი შვილი და ქვად ქცეული ირმისა დინარეში გადააგდე. ბავშვიც და ირმისაც ერთად დაგიბრუნდებიან. წამოვიდა ქალი და გადააგდო შვილი და გაქვავებული ირმისა მდინარეში. თვითონ კი ოთახში შევიდა. ცოტა ხნის შემდეგ ორივენი სიმღერით შემოვიდნენ შინ. ამის შემდეგ ყველამ ერთად და ბედნიერად დაიწყო ცხოვრება.